სასტუმრო რედისონში ფონდის ბიზნესი კიბოს წინააღმდეგ პრეზენტაცია გაიმართა. პროექტის მიზანი დაავადებულთა მხარდასაჭერად საზოგადოების ცნობიერების ამაღლება და ბიზნესის მხარდაჭერის მოპოვება. ფონდი ბიზნესის მხარდაჭერით ონკოლოგიურ დიაგნოსტიკას დააფინანსებს, რომელიც არ არის გათვალისწინებული სახელმწიფო დაზღვევის პროგრამით. პროექტის პრეზენტაცია ლაბორატორია კიბოს კვლევის ცენტრის ორგანიზებით მოეწყო. სახელმწიფო აფინანსებს კიბოს მკურნალობას, ეს არის ძირითადად ქიმიოთერაპია და მკურნალობის კურსი, მაგრამ რჩება დაუფინანსებელი გამოკვლევა, კიბოს გამოკვლევა, ანუ ეგრეთ წოდებული ონკომარკერების თემა, რომელიც აუცილებელია და კიბოს ადრეული დიაგნოსტირებისთვის მეტად მნიშვნელოვანია. და როდესაც ხდება ეს სფერო მოუცველი, აუცილებლად ჩნდება აუცილებლობა იმისა, რომ დაფინანსდეს. ონკოლოგია მნიშვნელოვანი თემაა და ერთ-ერთი ყველაზე ძვირადღირებული, მაგრამ არის რაღაც ნაწილი ამ ონკოლოგიის, რომელიც ჯერჯერობით ვერ შევიდა სახელმწიფო პროგრამებში და მეტად ასე ამოვნოა, რომ ბიზნესი მოვიდა, ასე ვთქვათ, ხელი გამოუწოდა სახელმწიფოს და გვეშველება. მე ვფიქრობ, რომ მომავალში უფრო ჭიდრო თანამშრომლობა გვექნება ბიზნესთან, მსგავს პროექტებთან. VTB ბანკი ყოველთვის აქტიურად მონაწილეობდა და მაღალი სოციალური პასუხისმგებლობით გამოირჩევა. შესაბამისად, ჩვენ დღეს ვესწრებით ამ პროექტის პრეზენტაციას და მომავალში ვაპირებთ, რომ ხარში დაუდგეთ და გაუწიოთ აქტიური დახმარება ფონდის მოღვაწეობას.